დამძიმებული ბრალი და წინასწარი პატიმრობა ყოფილი თანაკლასელების დაჭრაში ბრალდებულ სასამართლოს გადაწყვეტილება წითელ ბაღში მომხდარ ინციდენტზე. იზრდება თუ მცირდება ავტონომიის უფლებები 100 სხვადასხვაობა აჭარის კონსტიტუციაში შესატანცრულებებზე. პენტაგონმა ახალი ბირთვული დოქტრინა წარადგინა ვაშინგტონი რუსეთიდან მომავალ ბირთვულ საფრთხეებზე მსჯელობს. ბერლინალე 2018 საერთაშორისო კინოფესტივალზე საქართველოს წელს მე-13 წარს დგება. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 21 საათზე, სტუდიაში მარიამ ვაშაძე მუშაობს. წითელბაღში ყოფილი თანაკლასელების დაჭრაში ბრალდებულ არასრულწლოვანს წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. მოსამართლემ ბრალის დამძიმების გადაწყვეტილება მიიღო და სხეულის განზრახ მძიმე დაზიანების მუხლი განზრახ მკვლელობის მცდელობის ბრალდებით შეცვალა. მუხლის გადაკვალიფიცირების შესახებ თბილისის საქალაქო სასამართლოში სხდომის დაწყებამდე ცოტა ხნით ადრე გახდა ცნობილი. გადაწყვეტილებას კატეგორიულად არ ეთანხმებიან ბრალდებული და მისი ადვოკატი. დაცვის მხარე პრეტენზიები პროკურატურასთან აქვს და გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავს. საკუთარი არგუმენტები აქვს ბრალდების მხარეს და მოსამართლეს. ხაცუნა გაგნიძე კი ამბობთ. ბრალდების მხარე მიმართა ამ მზაკრულ ხერხს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ სასამართლოში დაეპატიმრებინა არასრულწლოვანი. ირმა ჭკადუა პროკურატურას მისი დაცვის ქვეშ მყოფი მოზარდისთვის ბრალის დამძიმებით სასამართლოზე ზემოქმედებაში ადანაშაულებს. მუხლის გადაკვალიფიცირების შესახებ დღეს სასამართლოს სხდომის წინ გახდა ცნობილი. ადვოკატი მიიჩნევს, რომ წითელ ბაღში მომხდარ ინციდენტზე დაკავებულ მოზარდს სხეულის განზრახ მძიმე დაზიანების ბრალი განზრახ მკვლელობის მცდელობის მუხლით იმ მოტივით შეეცვალა, რომ მოსამართლეს აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობა შეეფარდებინა. პროკურორმა საბრალდებო მუხლის შეცვლა საქმეში მოპოვებული ახალი მტკიცებულებებით ახსნა. კვალიფიკაციის შეცვლას განაპირობებს საქმეში მოპოვებულ მტკიცებულებათა ერთობლიობა, მტკიცებულებების შეფასება, გამოძიების დაწყება არნიშნავს იმას, რომ კონკრეტული მუხლით უნდა მომხდარიყო ბრალის წარდგენა. გამომდინარე მტკიცებულებების შინაარსთან დაკავშირებით ვერ მოგახსენებთ. დაცვის მხარე მოსამართლის გადაწყვეტილებას სააპელაციო წესით გაასაჩივრებს. ირმა ჭკადუა დაჭრილების სხეულზე ექსპერტიზის დასკვნას დაელოდება და პროკურატურას დაჭრაში ბრალდებულისთვის ბრალის შეცვლას მოსთხოვს. ადვოკატი პროკურორს სიცრუეში ადანაშაულებს და ამბობს, რომ საქმეში არანაირი ახალი მტკიცებულებები არ დევს. სამწუხაროა, რომ სასამართლო არ აღმოჩნდა მოწოდების სიმაღლეზე. მან პრაქტიკულად დააპატიმრა ბავშვი, რომელიც სწავლობს მე-12 კლასში წარჩინებით. რასაკვირველია გავასაჩივრებთ და ჩვენ დაველოდებით ექსპერტიზის დასკვნებს, რომელიც დასკვნებით ჩატარდება იმ ბავშვების ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, რომელიც საფუძველი გახდება ჩვენთვის კიდევ ერთხელ მივმართოთ სასამართლოს და ასევე ბრალდების მხარეს კვალიფიკაციის შეცვლასთან დაკავშირებით. დაკავებულ მოზარდს აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობა დახურულ სხდომაზე შეუფარდეს. პროკურორის ინფორმაციით 17 წლის ბრალდებული გამოძიებასთან თანამშრომლობს. ბრალდებული ადასტურებს ფაქტს, არ ეთანხმება კვალიფიკაციას. თბილისის საქალაქო სასამართლო მოზარდისთვის პატიმრობის შეფარდების გადაწყვეტილება ოფიციალური განცხადებით განმარტა. მიმალვის მტკიცებულებების მოპოვებისათვის ხელის შეშლის და ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხეთა გათვალისწინებით სასამართლო მიიჩნია, რომ სახეზეა არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსით გათვალისწინებული პატიმრობის გამოყენებისათვის საკმარის საფუძველთა ერთობლიობა. თბილისში წითელ ბაღში 35 სკოლის 3 მოსწავლესა და პირველი ექსპერიმენტალური სკოლის 1 წარმომადგენელს შორის დაპირისპირება 31 იანვარს მოხდა. გამოძიებამ დაადგინა, რომ პირველ სკოლელმა მოზარდმა, რომელიც მალევე დააკავეს, ცივი იარაღით ყოფილი კლასელები დაჭრა. ორ მათგანს თითო ჭრილობა მუცლისა და გულმკერდის არეში ჰქონდა მიყენებული. მესამე დაზარალებული ხელის არეში მსუბუქად დაჭრეს. გამოძიებამ ყველა დაზარალებული დაკითხა და მომხდარის ვერსიაც გაჩნდა. ამის გასარკვევად თუ რატომ არ სურდათ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი და მასთან ერთად მყოფი კიდევ რამოდენიმე პიროვნება ეხილათ ბანკეტზე, შეხვდნენ ერთმანეთს მდგომარეობის გარკვევის მიზნით და დაიძაბა ურთიერთობა. არტიკაცი იქნებოდა მიახლოებით. ხო და მე შევესწარ იმას, რომ გოგოზე ლაპარაკობდნენ რაღაცას და ერთმანეთს აგინებდნენ. დაჭრილი მოზარდები ამ დრომდე საავადმყოფოში რჩებიან. მათი მდგომარეობა სტაბილურია. მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 1909 მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობის მცდელობას გულისხმობს. ბრალდებულ მოზარდს წარდგენილი მუხლის საფუძველზე 16-დან 20 წლამდე პატიმრობა ემუქრება.
ურთიერთსაპირისპირო შეფასებები თავდაცვის და საჯარო აღსრულების სამინისტროების საქმიანობის ანგარიშთან დაკავშირებით. ორ უწყებაში შესყიდვებთან დაკავშირებული ხარვეზების შესახებ დღეს ნდობის ჯგუფის შეხვედრაზე ისაუბრეს. მთავარი აუდიტორია ამბობს, რომ დასკვნის მიხედვით სისხლის სამართლის შესაძლო დანაშაულის ნიშნები არ იკვეთება, შესაბამისად, ანგარიშის საგამოძიებო უწყებებისთვის გადაგზავნის აუცილებლობა არ არსებობს. დოკუმენტს საგანგაშოდ მიიჩნევს ოპოზიცია და საჯარო გარემოებებთან დაკავშირებით განმარტებებს თავდაცვის მინისტრისგან ითხოვს. არაობიექტურად გადაჭარბებულს უწოდებენ ოპონენტების შეფასებას მართლ გუნდში. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები სახელმწიფო შესყიდვების უზრუნველყოფის საქმეში მიღწეულ პროგრესზე საუბრობენ და მხოლოდ უმნიშვნელო ადმინისტრაციულ დარღვევებზე მიუთითებენ. აუდიტის სამსახურის მიერ ჩატარებული კვლევა 2015-16 წლებს მოიცავს, რომლის ნაწილი სახელმწიფო საიდუმლოებაა. ეს შეხვედრები იქნება სისტემური. ჩვენ განვიხილავთ ყველა რეკომენდაციას, რომელსაც აუდიტის სამსახური ნებისმიერი შემოწმების მიმართულებით ან შედეგობრივად დებს. აქ მნიშვნელოვანია, რომ აუდიტის სამსახურის რეკომენდაციების მაჩვენებელი გაიზარდოს და აქ არის ზუსტად პარლამენტის როლი ძალიან მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია, რომ წლების წინ დაფიქსირებულ დარღვევებთან დაკავშირებით მოვისმინოთ დღევანდელი თავდაცვის მინისტრის მოსაზრებები, რამდენად ფიქრობს და ეთანხმება ის იმ დარღვევებს და ნაკლოვანებებს, რომელზედაც საუბრობს აუდიტის სამსახური, რამდენად გამოსწორებულია ის უწყებაში და რა ნაბიჯები გადაიდგმება მომავალში. მნიშვნელოვანი პროგრესი არის მიღწეული ზოგადად სახელმწიფო შესყიდვების უზრუნველყოფის საქმეში. პროგრესი არის როგორც ადმინისტრირების მიმართულებით, ასევე დარღვევების კლების ტენდენციის თვალსაზრისით და ეს ჩვენ რა თქმა უნდა გვახარებს. თუმცა, რა თქმა უნდა, რეკომენდაციების ნაწილში ჩვენი ერთობლივი მუშაობა გრძელდება. არც ერთ შესყიდვასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის დანაშაულის ფორმალური შემადგენლობაც კი არ იკვეთება და მთლიანობაში ჩვენ გქონდა ძალიან საინტერესო დისკუსია. გიგვლიანი საქმის ეგრეთ წოდებულ შესწორებებთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობა პრეზიდენტის შეფასებებს ეხმაურება. დეპუტატები ფიქრობენ, რომ ამ საკითხების პოლიტიზება არ უნდა მოხდეს. არის თემები ჩვენს ქვეყანაში, რომლის პოლიტიზება მიმაჩნია არასწორად. ჩვენ ყველა ვთანხმდებით, რომ ის რაც გიგვლიანის მიმართ წინა ხელისუფლებამ და მთლიანად წინა ხელისუფლების მანქანამ ჩაიდინა, ის იყო მიუღებელი აბსოლუტურად ყველასთვის და აქვე მე ვფიქრობ, რომ არ არის რთული, რომ შევთანხმდეთ, რომ ეს აღარ უნდა განმეორდეს არასდროს. ამიტომ ის, რასაც ჩვენ გსურს, რომ საზოგადოება ჩვენ ქვეყანაში შევთავაზოთ და ერთგვარად იყოს სტანდარტი ჩვენი მოქალაქეების დაცვისთვის, მე მგონი არ უნდა იწევდეს დამატებით კამას თუ არა პოლიტიკური მოტივები, რასაც მე სამწუხაროდ ხედავ. ცუდია, რომ მან დაიწუნა ის, რაც ჯერ არ უნახავს, იმიტომ რომ ფრაქცია ამ საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობს. ჩვენ უახლოეს პერიოდში წარუდგენთ უკვე საზოგადოებას, რაც შეეხება პრეზიდენტის მოხსენებას პარლამენტში. ეს არის პარლამენტსა და პრეზიდენტს შორის შეთანხმების საგანი. რატომ არ დააკმაყოფილა კორტების სპეცოპერაციის საქმეზე უზენაესმა სასამართლომ ბრალდებისა და დაცვის მხარის საკასაციო საჩივრები. სასამართლო 23 იანვრის გადაწყვეტილებაზე განჩინებას აქვეყნებს. ამ საკასაციო საჩივრებით პროკურორები კორტების საქმეზე გასამართლებულებისთვის ბრალის დამძიმებას, დაცვის მხარე კი 2017 წლის სააპელაციო სასამართლოს გამამტყუნებელი განაჩენის შეცვლას ითხოვდა. თუმცა ორივე შემთხვევაში სასამართლომ დაასკვნა, რომ ეს საჩივრები დაუშვებლად იქნეს ცნობილი და ძალში დარჩეს წინა ინსტანციის გადაწყვეტილება, რადგან უზენაესის განმარტებით მოცემულ შემთხვევაში არ მოიპოვება სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული საფუძვლები, რომლითაც წინა ინსტანციის გადაწყვეტილება უნდა გადაიხედოს. 2015 წელს თბილისის საქალაქო სხეულს შემდეგ 2017 წელს სააპელაციო სასამართლოს მიერ უცვლელად დატოვებული განაჩენის მიხედვით კორტების სპეცოპერაციის საქმეზე დამნაშავედ 5 ყოფილი ძალოვანი გამოცხადა. კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელის ყოფილ მოადგილეს ირაკლი ფირცხალოვას განზრახ-კვლევების ორგანიზებაში დაედო ბრალი და 12 წლიანი პატიმრობა მიესაჯა, თუმცა მტკიცებულებათა ფალსიფიცირების ბრალში გამართლდა. 12 წელი მიუსაჯეს და განზრახ-კვლევობაში დამნაშავეცნეს ამავე დეპარტამენტის კიდევ ერთი ყოფილი მაღალჩინოსანი გიორგი საათზე, რომელმაც გამოძიების ვერსიით სპეცოპერაციის ეს ახალგაზრდების მიმართ საკონტროლო გასროლა განახორციელა. ასევე გამტყუდნენ საქმეზე ყოფილი ძალოვნები კაჰა ნაკანი, ლევან ბეროძე და გრიგოლ კვინიკაძე. საკასაციო პალატა სრულად იზიარებს სააპელაციო პალატის მოტივებს, რომ ზვ-ს, ახ-ს და ბფ-ს პოლიციელების მისამართით არ უსურიათ. მათი მხრიდან რაიმე საფრთხე არ მომდინარეობდა, ხოლო პოლიციელებმა ყოველგვარი მოწოდებისა და გაფრთხილების გარეშე ხელოვნურად მოწყობილ საცობში გაჩერებულ ავტომობილზე პირდაპირ მიიტანეს იერიში, ანუ ძალა გამოიყენეს ყოველგვარი საფუძვლისა და წინაპირობის გარეშე. სპეცოპერაციის შემდეგ განხორციელებული უკანონო მოქმედებები, რაც გამოიხატა მტკიცებულებების ფალსიფიკაციაში, მოწმეთა
მშობელთა ყალბით ჩვენებების დაფიქსირებასა და სხვა ქმედებებში ფაქტობრივად ემსახურებოდა რეალურად განხორციელებული დანაშაულისათვის კანონიერი სახის მიცემას და საზოგადოებაში ყალბი განწყობების შექმნას. მაჩალიკაშვილების ოჯახმა პროკურატურაში გუშინ გამართული შეხვედრის დეტალები დღეს ხეობის მოსახლეობას გააცნო. მალხაზ მაჩალიკაშვილი აცხადებს, რომ მთავარი შეკითხვები ისევ უპასუხოდ რჩება, უცვლელია ოჯახის მოთხოვნები, დაზარალებულად ცნობის და უდანაშაულოდ აღიარების შესახებ. ასევე სასამართლოს მიერ გაცემული განჩინების საფუძველზე მაჩალიკაშვილების ოჯახის ადვოკატი თემილან მაჩალიკაშვილის სიცოცხლეშივე დაკავებულად ცნობასაც ითხოვს. პარალელურად უფლებადამცველები ამზადებენ სარჩელს, რომელსაც რამდენიმე დღეში ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში წარადგენენ. ასევე ადვოკატები მომავალ კვირას დამოუკიდებელ ექსპერტთან ერთად სოფელ დუიში ბალისტიკური ექსპერტიზის ჩატარებას გეგმავენ. ეს შეკითხვები ყველა შეკითხვა დაუსვი. მაგრამ როგორც ასეთი მე ის რომელ პასუხებსაც ველოდი, ის არც ერთი პასუხი არ მიმიღია მე იქიდან. ერთად-ერთი პასუხი ერთ კვირაში ადვოკატებსაც და ოჯახის წევრებსაც ექნებოდათ თლიანობაში ამ გამოძიების თლიანობაში ჩახედვის უფლება. აქ ყველაფერი როგორც ჩანს სუსის ხელშია. თითეული ის თემა, რომელიც მე თითეული ჩამოუთვალებ, მაგრამ როგორც ასეთი მე იქიდან პასუხი არ მიმიღია. თუ ჩვენ მოვითხოვთ, რომ თებერვალ მაჩალიკაშვილი დაკავებულად ვცნოთ, ამ კუთხით მოვითხოვთ საქმის მასალების წვდომას, რომ გარკვეული სტატუსი მივანიჭოთ მას, როგორც მხარის. დღეს კი ის მხარი არ არის. და განსაიდუმლოებული და დახურულია ის თემა, თუ რა საფუძვლები არსებობდა დაკავებისათვის, არანაკლები მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის. ეს ბავშვი იყო კი ნამდვილად ტერორისტული დაჯგუფების გულშემატკივარი, მე მივდივარ როგორც ექსპერტიზის ჩასატარებლად, ანუ ბალისტიკური ექსპერტიზისთვის და ვიზირებისთვის. გარავაჭრობის ნებართვის მოთხოვნით საპროტესტო აქციების ზუგდიდის ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე ორშაბათიდან განახდება. დღეს აქციაზე ინციდენტი მოხდა. გარავაჭრობის წესის დარღვევის ბრალდებით სამართალდამცველებმა ერთი ქალი დააკავეს. დღის განმავლობაში მის გათავისუფლებას ბაზარში დასაქმებულები ზუგდიდის პოლიციის სამმართველოსთან ითხოვდნენ. სასამართლოს ხდომაზე კი მოსამართლე გაფრთხილებით შემოიფარგლა, რის შემდეგაც ლალიშოლაია დარბაზიდან გათავისუფლდა. შეგახსენებთ, რომ უკვე მეოთხე დღეა ზუგდიდის ბაზარში დასაქმებულები აქციებს მართავენ. მათ დღეს ზუგდიდის საკრებულოს თავმჯდომარედ შეხვდა. მისი განცხადებით მოვაჭრეებს საქმიანობის გასაგრძელებლად ალტერნატიული ფართები არაერთხელ შესთავაზეს, თუმცა უარი მიიღეს. დღეს დილით აქციაზე სასწრაფო სამეცნიერო დახმარების გამოძახებაც გახდა საჭირო. საკონელი მქონდა გამოტანილი, ეს კანონდარღვევაო დამაკავეს. სიტყვიერი შენიშვნას დააჟერდნენ, რომ მე ჯერ არ გავაკეთოთ ეგეთი რაღაცა, მაგრამ გამოსავალი არ არის, ისევ ის უნდა გავაკეთოთ. ჯარიმა არა, სიტყვიერი შენიშვნას დააჟერდნენ. კაცრ სასამართლოსაც არ დავემორჩილებით, რადგან ჩვენთვის არავითარი ფართი არ არსებობს, ჩვენ გავაგრძელებთ აქციებს. შეფერხება და რიგების სარფის საკონტროლო გამშვებპუნქტზე პრობლემა ფეხით გადამსვლელებს დილიდან შექმნა, თუმცა ამ დროისთვის შეფერხება ნაწილობრივ აღმოფხრილია და საბაჟო ნაწილობრივ გაიხსნა. მოქალაქეების განცხადებით, საზღვარი დღის პირველ ნახევარში მთლიანად ჩააკეტილი იყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ტექნიკური შეფერხება საბაჟოს ქართულ მხარეს შეექმნა და აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. აჭარის კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებები 100-თა სხვადასხვაობის მიზეზი ხდება. მმართველი გუნდი, რომელიც ცვლილებების მთავარი ინიციატორია, ამტკიცებს, რომ ახალი რედაქციით ავტონომიური რესპუბლიკის აღმასრულებელი ხელისუფლების უფლებები იზრდება, თუმცა საპირისპირო მოსაზრება აქვს ოპოზიციას და მესამე სექტორს. არასამთავრობოების ნაწილი იმასაც ამტკიცებს, რომ ავტონომიური რესპუბლიკის უფლებები, როგორც წინა, ისე ახალი კონსტიტუციის პროექტში შეზღუდულია და ხელისუფლება ქვეყნის დეცენტრალიზაციაზე უარს ამბობს. რას ფიქრობენ ავტონომიის სტატუსზე ქვეყნის ერთადერთ ავტონომიურ რესპუბლიკაში, რომელსაც საქართველოს იურისდიქცია ვრცელდება, მერაბ წულუკიძე გიამბობთ. რახან არსებობს ავტონომია და არსებობს საკმაოდ ხარჯველი ბიუროკრატიული სტრუქტურები, უმაღლესი საბჭოს და მთავრობის სახით და ხარკად ედგორად ჰადევს ბიუჯეტს ამათი არსებობა, აქედან გამომდინარე ჩნდება უკვე თქვათ მოთხოვნაც და ინტერესით და სრულიად სამართლე, რომ მე თუ შენ ამის გამო ფულს ხარჯავ შენში და ხელფას გიხდი და ამის გამო ბიუჯეტს ხარჯი აქვს, დაემოდი მაშინ შენ იყავი აქ ადგილზე ადგილობრივი მნიშვნელობის რაღაც გარკვეული საკითხების გადამწყვეტი. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლება დემოკრატიის ინსტიტუტის ხელმძღვანელის აზრით, მხოლოდ შემსრულებელი
შეუძლებელია და ცენტრალურ ხელისუფლებასთან შეთანხმების გარეშე ბევრი ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხის გადაწყვეტასაც ვერ ახერხებს. კონსტიტუციონალისტთა ნაწილის აზრით საქართველოს ხელისუფლებამ უნდა იფიქროს დეცენტრალიზაციასა და რეგიონების უფლებების გადანაწილებაზე, რამაც დასავლეთის დემოკრატიულ ქვეყნებს წარმატება მოუტანა. სახელმწიფო უნდა გადადგას ნაბიჯები, რეალურად უნდა მისცეს ის უფლებამოსილებები, რომლის გადაწყვეტაც ადგილზე შესაძლებელია. ეს საქართველოს ხელისუფლებისთვისაც მნიშვნელოვანი იქნებოდა. ისინი გათავისუფლებოდნენ გარკვეული ვალდებულებებისაგან და ადგილზეც იქნებოდა ეფექტური გადაწყვეტილებები მიღებული. დეცენტრალიზაციას მომხრეები ყავს მართლ გუნდშიც. უმაღლესი საბჭოს დეპუტატი დავით ბაციკაძე მიიჩნევს, რომ აჭარას დღეს რეალური ავტონომია აქვს, თუმცა უფრო მეტი უფლებებია საჭირო. უფრო მეტი ფისკალური დეცენტრალიზაცია უნდა იყოს რეალურად და უფრო მეტი ფული უნდა რჩებოდეს აჭარას განსახადების სახით, როგორც ევროპის განვითარებული ქვეყნების უმრავლეს შემთხვევაში ხდება და არა მარტო აჭარას უნდა კონდეს დიდი უფლებები, არამედ გურიასაც, სამეგრელოსაც, კახეთსაც იმ უფლებებზე მეტი რა უფლებებს დღეს აჭარას აქვს. სარგებლობს თუ არა აჭარა რეალურად იმ უფლებებით, რასაც ავტონომია ითვალისწინებს. ეს კითხვა განსაკუთრებით აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც უმაღლესმა საბჭომ ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციაში შესატანეთ ცვლილებების საჯარო განხილვები დაიწყო. ცვლილებებს, რომელიც აჭარის უზენაეს კანონში უნდა შევიდეს, ავტონომიური უფლებების შეზღუდვა დაფასებს როგორც მესამე სექტორის, ასევე ოპოზიციის დიდი ნაწილი. პრეტენზიები რეგიონის პირველი პირის დამტკიცების წესსა და ცალკეულ სფეროებზე განსაკუთრებული გამგებლობის უფლების ჩამორთმევას უკავშირდება. ეცვლებები არის აშკარად უკან გადადგმული ნაბიჯი, კომპეტენციის ნაწილიდან ამოღებულია ისეთი მნიშვნელოვანი სფეროები და საკითხები, როგორც იყო თუნდაც სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, ეკონომიკა, კულტურა. ამავე დროს გამორჩენილია ან ამოღებულია არჩევნების ჩატარება აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში, როგორც განსაკუთრებული გამგებლობის საკითხი. აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის წარდგინების ექსკლუზიური უფლებამოსილება აქვს პრეზიდენტს უმაღლეს საბჭოში წარმოქმნილ პარტიებთან კონსულტაციების შემდეგ. ანუ აქ თუ შევადარებთ მარტივად, დავინახავთ, რომ აქ სავალდებულო არის კონსულტაციები და საერთოდ არ ეკითხები უმაღლეს საბჭოში წარმოქმნილ პოლიტიკურ ჯგუფს, მათთვის მისაღები კანდიდატურა ვინ არის. ავტონომიური რესპუბლიკის საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების პირველ პირებს კი საწინააღმდეგო მოსაზრება აქვთ. ზურაბ პატარაძე საკონსტიტუციო ცვლილებებისგან უფლებების გაზრდას ელოდება. უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე კი არ უარყოფს, რომ სასურველია ავტონომიას უფრო მეტი უფლება ჰქონდეს. თუმცა ამტკიცებს, რომ ქვეყნის დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, რაც ტერიტორიულ მთლიანობას უკავშირდება, მაქსიმალურად ეფექტური ვარიანტი შეიმუშავეს. მომავალში აღარ დაგვჭირდება ცენტრალურ ხელისუფლებასთან მინისტრების კანდიდატების შეთანხმება, ასევე სამინისტროების ოდენობა, დასახელება, სფეროები იქნება გათვალისწინებული, გადაჯგუფება და იქნება მიღებული გადაწყვეტილება უშუალოდ ავტონომურ რესპუბლიკაში. ჩვენ არ გვაქვს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი გადაწყვეტილი. საქართველოს კონსტიტუციამ ღიად დატოვა საქართველოს ტერიტორიული მოწყობის საკითხი, აი ამ ყველაფრის ფონზე ცალკე აღებული ერთი ავტონომიური რესპუბლიკის სტატუსი მოწესრიგდა ისე, როგორც უნდა მოწესრიგებული იყო. ცვლილებები აჭარის კონსტიტუციაში მას შემდეგ დადგა დღის წესრიგში, რაც პარლამენტმა აჭარის შესახებ კონსტიტუციური კანონის ახალი ვარიანტი დაამტკიცა. სწორედ ამ კანონთან შესაბამისობაში უნდა მოვიდეს კონსტიტუცია, რომელთაც ამ დროისთვის საქართველოს იურისდიქციაში მყოფმა ერთადერთმა ავტონომიურმა რესპუბლიკამ მომდევნო წლები უნდა იხელმძღვანელოს. ცვლილებების დამტკიცება უმაღლეს საბჭოში თებერვალში იგეგმება. 33 ბაგაბახს ექსპერტიზა ჩაუტარდება ვაშტი ჯვარში მდებარე სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება, რომლის მშენებლობაც 2017 წლის ოქტომბერში დასრულდა თბილისის მერმა დაათვალიერა. კახაკალაძე დარღვევებს ადგილზე გაეცნო. მშენების კედლები რამდენიმე ადგილას გაბზარულია, დაზიანებულია ჭერიც. კალაძის თქმით, მშენებელ კომპანია გიკოს და საზედამხედველო კომპანიას მერიაში დაიბარებენ. ნაგებობას კი ექსპერტიზა უახლოეს დღეებში ჩაუტარდება და გადაწყდება. უნდა გაგრძელდეს თუ არა იქ სასწავლო პროცესი. ასევე სამშენებლო სამუშაოები შეჩერდება და შემოწმება ჩატარდება კიდევ ორ ბაღში, რომელსაც აღნიშნული კომპანია აშენებს. არის სერიოზული პრობლემები ამ კონკრეტულ მშენებლობასთან დაკავშირებით და დღესვე მე უკვე დავავალე ჩემს მოადგილეს, რომ დღესვე დაიბარონ კომპანია, ვინც ეს სამუშაოები განახორციელა და მოთხოვონ შესაბამისი პასუხი. შეუძლებელია ჩვენ თავი დავუხაროთ ასეთ მშენებლობებს და ასეთ ხარისხს, რაც გვაქვს მიღებული. მომდევნო წლების განმავლობაში ძალიან დიდი ყურადღება დაეთმობა ხარისხიან მშენებლობებს. ნორშაბათში გავაკეთებთ ექსპერტიზის დასკვნას. ახლა აქ პირველადი შედეგებით, რასაც უყურებთ, არის ნაწილი, სადაც არ არის, თქვათ, სადაც საფრთხის შემცველი არ არის ბავშვებისთვის და ნაწილობრივ აქ ბავშვების სწავლა მაინც იქნება. ფაქტიურად შუაში არის გახსნილი, ანუ მთლიანად არის ბზარები კედლებზე და აღნიშნულ სამუშაოებს დავიწყებთ დაუყოვნებლივ.
დედაქალაქის მერე პოლიტიკურ პარტიებს თბილისის გენერალური გეგმის შემუშავების პროცესში ჩართვას თავაზობს. კახაკალაძის განცხადებით დაინტერესებულ პოლიტიკურ გუნდს სამუშაო ჯგუფში ერთი წევრის წარდგენის და საჭირო ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა ექნება. მერის თქმით, გაუგებარია ოპოზიციის მოთხოვნა გენგეგმაზე დებატების გამართვასთან დაკავშირებით, როდესაც დოკუმენტი ჯერ შემუშავების პროცესშია. რაც შეეხება მეტროსადგურ ვარკეთილში იჭერის ჩამონგრევის ფაქტზე საკრებულოს რიგარიშის ხდომის ჩატარებას, კალაძე ამ საკითხზე საჭიროდ არ მიიჩნევს. დედაქალაქის მთავრობის ხელმძღვანელი ამბობს, რომ გუშინ საკრებულოში ყველა ის პირი იმყოფებოდა, ვისგანაც ოპოზიციას ამომწურავი ინფორმაციის მიღება შეეძლო. იყო ყველა წარმომადგენელი თბილისის მერიიდან ადამიანები, ვინც კომპეტენტურია ამ მიმართულებით, იქ შეეძლოთ მათ კითხვები დაესვათ, იმიტომ იყვნენ ეს ადამიანები მისულები, რომ დასმულ შეკითხვებს ეპასუხათ. თუმცა, ეხა ერთია მართლა გაღელვებდეს და გული შეგტყიოდეს დედაქალაქზე, განსახორციელებულ თუ განხორციელებულ პროექტებზე და მეორეა შენი ვიწრო გონებრივი აზროვნებით იყო მიმართული მხოლოდ და მხოლოდ პარტიული ინტერესების დაცვით. და ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ სირიის ქალაქ იდლიბში ზუხოი 25 ტიპის რუსული სამხედრო თვითმფრინავი ჩამოვარდა პილოტმა კატაპულტირება მოასწრო, თუმცა იგი სირიელმა მეამბოხებმა ტყვე დაიყვანეს. ინფორმაცია სირიის ადამიანის უფლებათა ობსერვატორიამ გაავრცელა. თვითმფრინავის ჩამოვარდნის მიზეზი უცნობია, არსებობს ეჭვი, რომ იგი იმ მეამბოხებმა ჩამოაგდეს, რომლებიც ქალაქ იდლიბს აკონტროლებენ. კონტერორისტული ოპერაციის ფარგლებში თურქეთში 82 ადამიანი დააკავეს. ისინი ტერორისტულ ორგანიზაცია თვითგამოცხადებულ ისლამურ სახელმწიფოსთან კავშირში არიან ეჭვმიტანილები. რეიდი სტამბოლში 16 სხვადასხვა ქუჩაზე ჩატარდა დაპატიმრებული პირებიდან 77 სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეა, 5 კი თურქეთის. თურქული მედიის ინფორმაციით მათი უმრავლესობა სირიაში გამგზავრებას გეგმავდა. Around 150 people were detained. ცივი ომი დიდი ხნის წინ დასრულდა, რის შემდეგაც ბირთვულ საშიშროებაზე მსოფლიო პოლიტიკაში სულ უფრო იშვიათად საუბრობდნენ. ყველაზე საშიში იარაღი დროებით წარსულს ჩაბარდა, თუმცა დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ბირთვული იარაღის გამოყენების საფრთხეზე, რომლის წინაშეც გლობალური პოლიტიკა აღმოჩნდა, ისევ მსჯელობენ. ჩრდილოეთ კორეა, ჩინეთი, ირანი და რუსეთი. ეს ის 4 ქვეყანა, რომელსაც პენტაგონში ბირთვული იარაღის გავრცელების პოტენციურ დამრღვევებად განიხილავენ. მოსკოვმა რამდენიმე საათის წინ ვაშინგტონი პროვოკაციაში დაადანაშაულა, თუმცა ამერიკის ახალ ბირთვულ დოქტრინაში არგუმენტირებულად წერია, რომ რუსეთი ბირთვულ ზესახელმწიფო ჩამოყალიბებას ცდილობს და ეს დემოკრატიული სამყაროსთვის დიდ თავსატეხად იქცევა. ქეთი თუთბერიძე კი ამბობთ. ბირთვული იარაღის გავრცელებლობასთან ერთად ბირთვული არსენალის მოდერნიზება გაძლიერება დღეიდან პენტაგონის მთავარი პრიორიტეტია. ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ბირთვული დოქტრინა 4 არადემოკრატიული სახელმწიფოს სახიფათო ქმედებების აღკვეთას ემსახურება. შეერთებული შტატების პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ 10 წლეულების განმავლობაში ვაშინგტონის წინააღმდეგობის მიუხედავად ამ სახელმწიფოებმა თავდაცვის სტრატეგიაში ბირთვული იარაღის როლი მაინც გაზარდეს. დღეს ამერიკა მზად არის სახელმწიფო უსაფრთხოების მიზნით საკუთარი ბირთვული ინფრასტრუქტურის მოდერნიზება მოახდინოს. ასევე F-35 ტიპის სამხედრო თვითმფრინავები ბირთვული შესაძლებლობებით აღიჭურვოს. ეს დოქტრინა ამერიკის შეერთებული შტატების ბირთვული ინფრასტრუქტურის განახლებას, კომუნიკაციის გაზრდასა და ამავდროულად კონტროლს ემსახურება. იგი თავისთავად ამცირებს ბირთვული თავდასხმის საშიშროებას, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებზე, ასევე ჩვენ პარტნიორ და მოკავშირე სახელმწიფოებზე. დოქტრინის ფარგლებში გათვალისწინებულია ბირთვულ არსენალზე უკეთესი კონტროლის დამყარება და იარაღის გავრცელებლობის საკითხი. 2010 წლის შემდეგ პირველად პენტაგონში ბირთვული დოქტრინა შემუშავდა, რომელიც გლობალური უსაფრთხოების წინაშე არსებული გამოწვევების აღმოფხვრასა და ამავდროულად ბირთვული იარაღის გავრცელებლობას ისახავს მიზნად. გამოწვევები არაერთია: ჩრდილოეთ კორეა და მისი მოკავშირე ჩინეთი, ბირთვული კლუბის წევრი აზიური გიგანტი, ასევე საბჭოთა კავშირის სამართალმემკვიდრე რუსეთის ფედერაცია. კრემლმა რამდენიმე თვის წინ ბირთვული არსენალის გაფართოვება და ტაქტიკური ბირთვული იარაღის მოდერნიზება დაანონსა. სანამ რუსეთის სტრატეგიული შეიარაღების შეზღუდვის შეთანხმების ხელმომწერია, არ აქვს უფლება გააფართოვოს ბირთვული არსენალი, თუმცა მოსკოვმა დაარღვია შეთანხმება. ჩინეთი კი თავისი ბირთვული ამბიციებით რუსეთის მსგავსად საერთაშორისო წესრიგს საფრთხეს უქმნის.
დოქტრინის თანახმად რუსეთი მიისწრაფვის ბირთვულ ზესახელმწიფოდ იქცეს და ამის დასტური მისი ბირთვული პოტენციალის გაზრდა და ყირიმის ანექსია. ასევე ბირთვული საფრთხე, რომელსაც კრემლი ამერიკის მოკავშირეებს უქმნის. ასე ფიქრობენ პენტაგონში, სადაც შეშფოთებას იწვევს მოსკოვის მიერ ხელმოწერილი ყველა საერთაშორისო დოკუმენტის უგულებელყოფა. რუსეთის საგარეო უწყებამ ბრალდება ტრადიციულად უარყო და ამერიკა კონფრონტაციაში დაადანაშაულა. ეს დოკუმენტი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ ამერიკის როლი ბირთვული იარაღის გავრცელებლებასა და კონტროლში ძალიან მნიშვნელოვანია. ცივი ომიდან დღემდე ჩვენ ამას ვაკეთებდით, თუმცა დღეს ბევრი რამ სხვაგვარადაა და არსებული გამოწვევები ჩვენგან ახალ მოქმედებებს საჭიროებს. გადაუდებელ და რთულად პროგნოზირებად საფრთხედ ვაშინგტონში ჩრდილოეთ კორეას განიხილავენ, რომელმაც 2006 წლიდან დღემდე ბირთვულიც და 6-ჯერ ჩაატარა. ამერიკის შეერთებული შტატები მიიჩნევს, რომ ფხენიანის უკანონო ბირთვული პროგრამა ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს, წერია პენტაგონის ანგარიშში. ბირთვულ დოქტრინაში ახლო აღმოსავლეთის რეგიონისთვის ერთ-ერთ სახიფათო ძალად ირანი დასახელდა. დემოკრატებისგან განსხვავებით რესპუბლიკელ პრეზიდენტს არ სჯერა, რომ თეირანი შეთანხმების ფარგლებში ბირთვულ პროგრამაზე მუშაობას აღარ აგრძელებს. დღეს ამერიკის შეერთებული შტატები ყველაზე დიდ ბირთვულ არსენალს ფლობს, რომლის გამოყენების უფლება პრეზიდენტს მხოლოდ კონგრესის თანხმობის შემთხვევაში აქვს. ახალი დოქტრინა ბირთვული ცდების ჩატარებას კრძალავს, თუმცა ცივი ომის შემდეგ პირველად პენტაგონი მზად იქნება ამერიკაზე თავდასხმის შემთხვევაში ბირთვული თავდასხმით უპასუხოს. საქართველოს ბერლინის 62-ვე საერთაშორისო კინოფესტივალზე წელს მე-13-ად იქნება წარმოდგენილი. ჩვენი ქვეყანა ფესტივალზე რამდენიმე სურათს წარადგენს. 16 თებერვალს ბერლინალის სექციაში პანორამა თინათინ ყაჯიშვილის ახალი ფილმის ჰორიზონტი მსოფლიო პრემიერა გაიმართება. ლოლაეთ ბერლინალის ფარგლებში კი 18 და 21 თებერვალს დელფის კინოთეატრში ჩემი ბედნიერი ოჯახის ჩვენება მოეწყობა. ხოლო ერთ-ერთ ყველაზე დიდი და მნიშვნელოვან პლატფორმაზე ბერლინალი ტალანტი წელს 3 ქართველი კინემატოგრაფისტი იქნება წარმოდგენილი. თათია ბოხრაშვილი ამბობთ. კინოს მოყვარულებმა და არა მარტო მათ კარგად იციან, რომ ყოველი წლის თებერვალი ბერლინალეს თვეა. ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალი 1951 წელს ალფრედ ჰიჩკოკის სურათის რებეკას ჩვენებით გაიხსნა და მას შემდეგ მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან კინოფორუმად იქცა. ფესტივალის პროგრამაში ფილმები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდანაა წარმოდგენილი და საუკეთესო ოქროს დათვით ჯილდოვდება. საუკეთესო რეჟისურის, ქალის როლისა და საუკეთესო მამაკაცის როლისთვის კი ვერცხლის დათვია განკუთვნილი. საქართველოს ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალზე წელს მე-13-ად იქნება წარმოდგენილი. ბერლინის ევროპული კინოს ბაზრობაზე საქართველოს პავილიონში ინდუსტრიული კუთხით ეროვნული კინოცენტრის წარმომადგენლები იმუშავებენ. აქ იქნება რამოდენიმე მიმართულების სამუშაოები. პირველ რიგში საქართველოს გაცნობა უცხოელი კინომწარმოებლებისთვის, როგორც გადასაღები ადგილი, მოგეხსენებათ ჩვენთან მოქმედებს პროგრამა გადაიღეს საქართველოში, რომელიც უცხოელ მწარმოებლებს 20-დან 25%-მდე დახარჯულ თანხას უკან უბრუნებს. ასევე დაგეგმილი გვაქვს სხვადასხვა ინდუსტრიული შეხვედრები. ყვავილების ყიდვა ვერ გასწავლი რა. ქართველი რეჟისორის თინათინ ყაჯრიშვილის ახალი ფილმის ჰორიზონტი მსოფლიო პრემიერა ფესტივალზე 16 თებერვალს გაიმართება. ფილმს სექციაში პანორამა აჩვენებენ. ეს არის ფესტივალის ერთ-ერთი ძირითადი პროგრამა, სექცია თამამი და არაორდინალური ფილმებისთვის, რომელიც არსისა და ვიზუალური ესთეტიკის ჩარჩოებს აფართოებს. ჰორიზონტი ყოფილი ცოლ-ქმრის ანასა და გიორგის ისტორიაზე გვიამბობს. ორი ყველაზე ახლობელი ადამიანის დაშორების პროცესი ერთი შეხედვით ჩუმად და უმტკივნეულოდ მიმდინარეობს. აფექტი და შოკი თითქოს გადალახულია, შეგუების პროცესი კი დროში გაწელილი. მათ ირგვლივ მრავლად არიან მეგობრები, მეზობლები, გვერდში მდგომები და უბრალოდ სეირის მაყურებლები. არსებული რეალობა რთული აღმოჩნდება გიორგისთვის, რომელიც არ ეგუება მოცემულობას და სჯერა, რომ სიყვარული მარადიულია. საქართველოსა და შვედეთის კოპროდუქციით შექმნილ ფილმში ია სუხიტაშვილი, გიორგი ბოჭორიშვილი, ჯანო იზორია და ლიკა ოქროშიძე მონაწილეობენ. ეს ძალიან კარგი სტარტია ფილმის საფესტივალო კარიერისთვის. ჩემი წინა ნამუშევარი პატარძლებით ზუსტად პანორამას სექციაში იყო წარმოდგენილი რამოდენიმე წლის წინ, დაჯილდოვდა კიდევაც. ეხლა მოლოდინი გვაქვს, რომ მაყურებელი კარგად მიიღებს ამ ფილმს.
European Film Promotion-ის გადაწყვეტილებით ირაკლი კვირიკაძე 10 ყველაზე ნიჭიერ ევროპელ ამომავალ ვარსკვლავს შორის დასახელდა. Shooting Stars ამ ნომინაციაში ქართველი მსახიობი რეზო გიგინეიშვილის ფილმში მძევლების შესრულებული როლისთვის მოხვდა. კატეგორიის ნომინანტი მსახიობები 4 დღის მანძილზე დაესწრებიან ვორქშოპებს, შეხვდებიან ექსპერტებს, რეჟისორებს, პროდიუსერებს, კასტინგის დირექტორებს. 19 თებერვალს კი თითოეულ მათგანს პრესტიჟული ჯილდო გადაეცემა. სამსახურიდან რო წამოხვალ ბაზარში გაიარე. გერმანული კინოს აკადემიამ ჩემი ბედნიერი ოჯახი გერმანული კინოს ჯილდოზე ლოლა წარადგინა. ჩვენებების სპეციალური რეტროსპექტივის ლოლა ეთ ბერლინალე ფარგლებში 18 და 21 თებერვალს დელფის ცნობილ კინოთეატრში გაიმართება. რის შემდეგაც მაყურებელი ფილმის რეჟისორებს ნანა ექვთიმიშვილს და სიმონ გროსის შეხვდება. არსად არ გაგიშვებ, არ წახვალ. სექცია ბერლინალე კლასიკს მაყურებელს მსოფლიოში 10 წლეულების წინ აღიარებულ 7 ფილმის აღდგენილ ვერსიებს შესთავაზებს. მათ შორის ერთ-ერთი მიხეილ კალატოზიშვილის ოქროს პალმის რტოს მფლობელი ფილმი მიფრინავენ წეროები იქნება. ფესტივალის მსვლელობისას ბერლინში კრიტიკოსთა კვირეულიც გაიმართება, რომელსაც ანა ურუშაძის არაერთი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი ფილმი საშიში დედა გახსნის. ბერლინის 68-მერვე კინოფესტივალი 15 თებერვალს დაიწყება და 25 თებერვლის ჩათვლით გაგრძელდება. მომბის თავარი გამოშვება დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი ყველა მნიშვნელოვანი სიახლის ნახვა 1 TV-ზე შეგიძლიათ.